ჭიათურის სანდრო კავსაძის სახელობის პირველი სამუსიკო სკოლის ორგანიზებითა და მოსწავლეების მონაწილეობით სკოლის მცირე დარბაზში 1989 წლის 9 აპრილის მოვლენებისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. სიმბოლური სახელით 9 აპრილი ჩვენი ტკივილი. ყოველ 9 აპრილს ჩვენ აღვნიშნავთ, ტრადიციულია ეს დღე ჩვენი სკოლისთვის, იმიტომ რომ ძალიან სევდის მომგვრელი დღესასწაულია ეს, ძალიან ბევრი ახალგაზრდა შეეწირა ამ დღეს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას და მათზე გადაფარებული დედები მათთან ერთად. ღონისძიება ჭიათურის სანდრო კავსაძის სახელობის ფოლკლორულმა ანსამბლმა იმერეთმა საგალობელით უფალო შეგვიწყალენ გახსნა. 9 აპრილი არის ერთ-ერთი ის დღე, რომელმაც კიდევ უფრო დაამძიმა საქართველოს ტკივილიანი ისტორია. ჩვენს გუნდს დიდი ისტორია აქვს, საკმაოდ დიდი ხანია რაც არსებობს და ჩვენ დღეს ჩვენი სიმღერებით პატი მივაგეთ იმ ადამიანთა ხსოვნას, რომლებიც დაიღუპნენ 9 აპრილის თბილისში. მინდა რომ ამნაირი ამბრომ აღარ გამეორდეს და გული შემტკივა იმ დღის გამო. 9 აპრილი ჩვენი ტკივილი და გამარჯვება. ასე გაიხსენეს 1989 წლის 9 აპრილი დარბაზში. ეს არასოდეს არ დაავიწყდება ქართველ ხალხს, იმიტომ რომ ეს არის ტკივილის და გამარჯვებაც ქართველი ხალხის. ეს იმას ნიშნავს, რომ არ ვივიწყებთ იმ ტკივილს ქართველები და არც უნდა დავივიწყოთ. 1989 წლის 9 აპრილს 21 ქართველი დაიღუპა.